სოციალურ თემატიკას მე ჟურნალისტი ნათი ამაზანაშვილი ვარ და მომდევნო 40 წუთის განმავლობაში ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს ექნება საშუალება დაგურეკოს პირდაპირ ეთერში ნომერზე 0322-398-5 Skype მისამართი კი ობიექტივი ორი ლათინური ასოები ჩვენი გადაცემის სტუმარია თბილისის მერობის კანდიდატი პატრიოტთა ალიანსიდან მეცხრე მოწვევის პარლამენტის წევრი ბატონი გიორგი ლომია უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით მოგესალმებით პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ დავიწყებთ სოციალურ პრობლემებზე საუბარს უღარიბესი მოსახლეობის წილით ბატონ გიორგი თბილისი ლიდერობს სამწუხარო ძალიან ბევრი ადამიანი იღებს ფულად სოციალურ დახმარებას და კიდევ ორი ამდენი ითხოვს სოციალური შემწეობის დანიშნვას რა მდგომარეობა გვაქვს ამ დროის მონაცემებით დედაქალაქში და როგორ ფიქრობთ რატომ არ გააჩნია სახელმწიფოს დღეს სოციალური პოლიტიკა მოგესალმებით ნათია მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს Ситуация нам дует сагангашуа. Нахевар миллион замети социалурат дауцвели пена цхорупс сакартвелуше. Да, расакурвелия социалурис дауцвелебис мимарт канхорциелебули из политика ромелиц конда чуанс хелис уплебас ам сихарибедан верамо ихвана эс оджахеб. Это ძალიან чудия. Рад шеехеба Конкретно дахмаребепс, ну модит виса оброт им дахмаребис, пулат дахмаребис раудино базану. Твеше туарпстеби само цилария, социалури дахмареба, да исет симшем тховаши, туке пенсионери арарис, туке схва раймем цире шемосавали араукс, амшем тховаши енишнеба эс дахмареба. Эхла, исмис китхо, ори лари дхеши. Твоја згамолба ше е ходкат ори лари дрешер. Раше е излебаром адамианма и ридос дриурат. Сакве безбули спок. Ме укуе арабса оброп. Арц комунал урзе арабса оброп. Укуе арц танца смелзе. Арц медикаменте бзе арабса оброп. Ме арабса оброп конкретулат кое базе ромелиц чирдеба адамиан с ховул дриурат. Ор ларат раше е излебаро и ридот. Ес минималури сакве бик алата ромелиц витом да джандасви са министром да амткица. Орларс беврат агематеба. Дгевандели пасабидан аз гамомдинаре. Машиндели пасабидан аз гамомдинаре агематебода да дгевандели пасабидан гамомдинаре агематеба. Мере рац эсия ме ар месмис ехо пенсия пенсия социалура дауцвелс. Унда екутнодес ту ара ан социалури дахмареба унда екутнодес ту ара пенсионерс. Ай псвау китхвас. Эс хо ори схвадасхва рам арис. Пенсия Адамианс, екутунис, имито рот, схороби с гамолобаши Адамианис, алгасас мушаоб да, да гамоимушава, тавис, тавис, туис, гамоимушава са пенсио помди. Ан ар мушаоб да убраотарис мокалаке, чуани квехнес, да мас канонит екутунис пенсия, родесац са пенсио асакс мияхцавс. Рад шеехеба социалур дахмареба, социалур дахмареба, ари киде схварагаца, родесац, Адамиани агмочта ძალიან რთულ მდგომარეობაში ვერ ნახა სამსახური, არ შეუძლია რომ გამოკვებოს საკუთარი თავი, კიდევ ერთხელ ვამბობ, პენსია ცალკე თემა, პენსია არის დამსახურება. Და არ შეუძლია და სახელმწიფო ეხმარება, თუმცა კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ რომ 60 ლარი თვიურად დახმარება ნამდვილად არ არის, ხალხო არ ვიცი, რა შეიძლება რომ დავარქვათ, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. Სახელმწიფო ეხმარება თუნდაც იმ 60 ლარით და მერე წყვეც რომ რადგან მას პენსია აქვს ესე იგი ეს 60 ლარი არ უნდა მივცეთ თუ პენსიას მოუხსნით მაშინ მივცემთ შემოსავალში უთვლიან კი შემოსავალში უთვლიან მე თქვენ მეც გეტყვით მარტო პენსია კი არა მე ვიცი ოჯახი სოციალურად დაუცველი ოჯახი რომელიც ამ სოციალურ დახმარებას იღებდა მერე მეზობელს შეეცოდა ახალგაზრდა ანუ ბავშვი იზრდებოდა ოჯახში ისე რომ კომპიუტერი საერთოდ არ იცოდა და ახლა 21 საუკუნეში ბავშვმა კომპიუტერის არაფერი არ იცის თუნდაც გაიზარდოს ჩვენ გვესმის რომ ყველგან გვჭირდება დღეს კომპიუტერის ცოდნა ხო და მეზობელ შეეცოდა და რაღაც თავისი ძველი კომპიუტერი აჩუქა იმ ბავშვს რომ ამ ბავშვს ამ კომპიუტერზე რაღაცა ესწავლა და თავისი Wi-Fi მისა ანუ იჭერდა მეზობლის Wi-Fi-ს და იმით სარგებლობდა კი როდესაც სოციალურმა სამსახურმა აღმოაჩინა ასეთი დონატი მეზობლის მხრიდან მოუხსნა სოციალური დახმარება. თქვენ გესმით რომ იმდენად დიდი აბსურდია ის მათი
ეგრეთ წოდებული ლოგიკა, რომ არ ვიცი, რომელი მხრიდან მიუდგეთ და საერთოდ რაზე უნდა ვესაუბრებოდეთ, რაზე უნდა ვესაუბრო მე, თუნდაც იმ ინსპექტორს, რომელიც მოდის და ქულებს კულებით აფასებს. ეს არის დანაშაული, ბატონ გიორგი, იმიტომ რომ 2016 წლის შემდეგ, როდესაც არის სოციალური კანონმდებლობა დადგენილი, 2016 წლის პირველი მაისის შემდეგ კანონმდებლობაში გვიწერია, რომ საყოფაცხოვრებო ტექნიკის გამო აღარ ეხსნებათ ადამიანებს სარეიტინგო კულები არაკლდებათ. ეს არის დანაშაული, ძალიან ხშირია სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები. ეს ერთი, მაგრამ ნათლია, ჩვენ შეგვიძლია ამ ლოგიკას მივყვეთ, თქვა, და აღმოვაჩინოთ ასეთ რაღაც, რომ ოჯახმა იყიდა ძვირადღირებული მაცივარი, თქვა, მკითხება, რომ იყიდა ძვირადღირებული კომპიუტერი იყიდა, მაშინ გასაგებია, რომ შენ მოუხსნე. მაგრამ როდესაც მეზობელი ამბობს, რომ რაღაც ჩემი ძველი კომპიუტერი ვაჩუქე, თვითონ მეზობელი ადასტურებს ამას და ჩემ Wi-Fi-ს ვაძლევ, რომ ოღონდაც ბავშვმა რაღაცა ისავლოს და თანამედროვეობას არ მოცილდეს, მე ვუწყობ ხელს და შენ მას სოციალურ დახმარებას უხსნე. ეს არის აბსურდი და მე შემიძლია ბევრი მაგალითი. თქვენ ციცით, ნათია, თქვენ პირადად მუშაობთ. ძაღლის და კატის გამო ხდება, ბატონ გიორგი, სოციალური დახმარებების დიახ, ბატონო, მე ვიტყვი ამას, რომ ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც მაგალითად ძაღლის გამო, კატის გამო მოხსნილა სოციალური დახმარება, იმიტომ რომ აი მაგალითად თქვენ რა საჭმევთ კატას, როგორ კვებავთ ძაღლს და ძალიან ხშირია სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები და მე გამაოგნა ძალიან სოსისის მაგალითი გამახსენდა მე, როდესაც ისევ მეზობელმა უყიდა და მისა სოსისი და ამ დროს მოვიდა შესამოწმებლად ამ სოციალური მუშაკი და აღმოაჩინა, რომ ესენი სოსის ჭამენ და მოუხსნა სოციალური დახმარება. Ну, ძალიან ბევრი ფაქტები გვაქვს სამწუხაროდ ასეთ და რამე. მოხუცი ცოლკმარი გურჯაანის რაიონის სოფელი ჩუმლაყიდან ქალბატონს დაეღუპა მეუღლე, ნუ ორი მოხუცებული ცხოვრობდა სახლში და როდესაც სოციალური აგენტი მივიდა, მეუღლე გარდაეცვალა ქალბატონს და დაინახა, რომ სახლში მიყო მიცვალებული და მოუხსნა სოციალური დახმარება მეორე დღესვე და რატომ? თქვენ თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ მაცივარი გქონდეთ მიცვალებულისთვის და მას ქირაობდეთ, ესე იგი თქვენ აღარ გეკუთვნით სოციალურ დახმარებას. ძალიან ხშირია სამწუხაროდ ასეთი ფაქტები, ძალიან დიდი უსამართლობა ხდება და მაყურებელი ყოველ პირდაპირ ეთერში, რომელიც უკვე ხაზზეა, საღამო მშვიდობის მოგესალმებით. და გამარჯობა ნატია გენაცვალე. მოგესალმებით, დიახ, მე მესმის თქვენ ხმას. მიხარიან გიორგი რო დავინახე, ლომია თქვენ გენაცვალე, სულში და გულში. მე თქვენი ამომრჩეველი ვარ. წინა იმაზე მერაბი ჭიკაშვილის ამომრჩეველი ვიყავი. ო, განში ვცხოვრობ. ო, წარმოშობით ახალგორელი ვარ და შეიძლება მოუწოდო ახალგორელებსა, რომ აი ესე მხარი დაგვიჭირო რა, ზოგიერთები იქ არიან, ზოგიერთები ვიღაცებების ხაროზე. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი განცხადება პირდაპირ ეთერში? სი ბატონო, რა თქმა უნდა, მოწოდება შეგიძლიათ გააკეთოთ? მოუწოდემ ქსის ხეობელებსა, რიახვის ხეობელებსა, ტოლვილებსა. მეც ტოლვილი ვარ, მაგრამ სტატუსი არა მაქვს. ოდა არაგვის ხეობელებსა, სუყელა ხრის ხალხს ვიცნობ, დასავლეთში გინდა, აჭარაში გინდა, ზუგდიდში გინდა, სუყელას მოუწოდემ, ჯარის სამხანაგები მყვანან, ხოდა მოუწოდემ ყველასა, რომა ლომია დაუჭირო მხარი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. გმადლობთ ზარისთვის, დიდი მადლობა, რომ გვისმენთ, გვიყურებთ ობიექტივის პირდაპირ ეთერში 0322-388-5 ველოდებით მომდევნო მაყურებელს პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, ძალიან რთული პრობლემის წინაშე ვდგავართ. დაახლოებით თქვენ ახსენეთ და მე აუცილებლად გეთანხმებით გადაცემის დასაწყისში, 900 მილიონზე მეტი ადამიანი დღეს ღატაკია და იღებს სოციალურ დახმარებას. და ეს მონაცემები ჩვენ გვაქვს პანდემიამდე. პანდემიის შემდგომ გაორმაგდა და გასამაგდა ეს მონაცემები, იმიტომ რომ ფაქტურად მცირე და საშუალო ბიზნესი საერთოდ ჩაიძირა და მოკლა და ძალიან ბევრი ადამიანი გახდა ღარიბი. საქსტატის მონაცემებით 800,000 იყო პანდემიამდე და რა თქმა უნდა ახლა უკვე მილიონს გადაცდა. გეუბნებით, სერიოზული ტრაგედიის წინაშე ვართ ჩვენ. უბრალოდ
ხელისუფლება ყოველთვის არის ორიენტირებული. მე ვერ ვიტყვი, რომ თუნდაც ძველი, თუნდაც დღევანდელი ხელისუფლება არ ფიქრობდა იმაზე, თუ როგორ უნდა მოაწონოს თავი საკუთარ ხალხს. მაგრამ ყველა ხელისუფლება ამაზე ფიქრობს. მაგრამ ამავდროულად ის იმას ფიქრობს, როგორ პირველ რიგში, როგორ მოაწონოს თავი დასავლეთს. სამწუხაროდ ძველი ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება, სულ ამას ფიქრობენ. დასავლეთს როგორ მოაწონონ თავი. Და დასავლეთს როგორ უნდა მოაწონონ თავი, თუ კი მშიერი მოსახლეობა არ გეყოლება. ვერ მოაწონებ, იმიტომ რომ თუ აქ შენ გეყოლება ნაჭამნასვამი მოსახლეობა, რომელიც მე არ იყიდება ფულით და ხმას ვეღარ ყიდულობ ფულით. და ბუნებრივია, რომ ეს იგი ხელისუფლებაშიც ვერ ხარ. მაშინ იმ პროცენტს ვერ დაიწერ, რა პროცენტს თუნდაც დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, უკვე დღეს გამოაქვეყნა ქართულმა ოცნებამ, თავისთავად დაუწერა 44%, ნაცმოძრაობას 23, თუ 24 არ მახსოვს, და ჩვენ დაგვიწერა პატრიოტებს 3-1. და სხვა დანარჩენი პარტიები უკვე 2-7 და ასე შემდეგ. ანუ ეს რას ნიშნავს? პირდაპირ ამბობს დღეს ქართული ოცნება, რომ სამი პარტია არსებობს ქვეყანაში. ამაში ვეთანხმები, კი, სამი პარტია არსებობდა მაშინაც, როდესაც პარლამენტში შევედით, ბარიერი გადავლახეთ და დღესაც არსებობს სამი პარტია. ნულოვანი პარტიები რო არ შეეყვანა ოცნებას, ნულოვანი პარტიები რო არ შეეყვანა ოცნებას დღევანდელ პარლამენტში, რომელიც დაემსგავსა ცირკს და პარლამენტთან ერთად მთელი ქვეყანა უკვე ცირკს გავს, მაგრამ არც ერთ მაყურებელს, ასე ვთქვათ, არ ეცინება ამ ცირკზე, იმიტომ რომ ასეთ მდგომარეობაში არის მთელი საქართველო. რო არ შეეყვანა ეს ნულოვანი პარტიები, მეტნაკლებად დავლაგდებოდა კიდე სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც შენ ცდილობ, რომ პირველ რიგში მოაწონო თავი დასავლეთს და არა საკუთარ ხალხს, ყოველთვის საკუთარი ხალხი აღმოჩნდება ამ სიღარიბეში და სიღატაკეში. იმიტომ რომ შენი ამოცანა არის ხმის ყიდვა. არა მიიღო ამომრჩევლის ხმა, იმიტომ რომ პატივს ქცემს, იმიტომ რომ ბევრი რამ გაქვს გაკეთებული მისთვის, არა. არამედ ისეთ დონემდე მიიყვანო, რომ საბოლოო ჯამში უკვე 200 ლარად შეიძლება, როგორც მშიერი მგელი, დაგიცვას შენს და დაიცვას შენი ინტერესი, ოღონდაც ეს 200 ლარი გადაუხადო. რასაც ჩვენ ახლა ზოგიერთ რაიონში ვხედავთ, პრინციპში, როდესაც ადამიანი, რომელიც ხან ერთ პარტიაში იყო, ხან მეორეში, ხან მესამეში, ხან მეხუთეში, ახლა არის მეშვიდე პარტიაში, ოღონდ უკვე მეშვიდე პარტია, რომელიღაცა უცნობი პარტია უხდის 200 ლარს და ის ხმალა მოღებული იცავს იმ უცნობ პარტიას და რაღაც მის პროგრამაზე და მის ფასულობაზე საუბრობს. არ შეიძლება. ძალიან ხშირია დაშინებებიც, ბატონ გიორგი, აი მაგალითად მართველი პარტიიდან, თუ ისინი არ მისცემენ ოცნების კანდიდატს ხმას, ოჯახებს აშინებენ, რომ მათ მოეხსნება სოციალური დახმარება. ეს როგორც დედაქალაქში, ასევე რაიონებში საკმაოდ ხშირი პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ მრავალშვილიანი დედები, ძალიან გაჭირვებული ადამიანები, რომლებიც მართლა ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან, ხდება მუქარა დაშინება. მაყურებელი ყავს პირდაპირ ეთერში, მე ვესალმები, მე მას საღამო მშვიდობის, გამარჯობა, გისმენთი. საღამო მშვიდობის და მე ვარ ეთერში. დიახ, თქვენ ბრძანდებით საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია, გიდასტურებ ჩვენს პატივისცემას, როგორც ჟურნალისტ, ასევე ბატონ გიორგი ლომიას. მე გეტყვით ახლა ერთ რამეს, რომ გაჭირებული ხალხი ფულის გულისთვის ესე იგი ყიდის ხმებს. მე არ ამგონია ვინმე იყოს ჩემზე მეტი გაჭირვებული. მქონდა 60 ლარი დახმარება, ვარ ქრონიკული უმძიმესი ავადმყოფი გული, ქრონიკული ჰიპერტენზია და სხვა კიდევ ტრომბი და ყველაფერი. ვერავინ ვერ გამიბედავს იმას, რომ მე ფული აიღე შენ და მომეცი ხმა მაგას. ეს არის ყველაფერი ხალხის ბრალი. 3% რო 3%-ზე მეტი პატრიოტი თუ არ არსებობს საქართველოში, დაიწვა მაშინ ის საქართველო. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის, გმადლობთ ზუსტად იგივე თემაზე დარეკა ქალბატონმა. ქალბატონს მინდა ვუპასუხო. სახელი სამწუხაროდ არ გითხრა, არ გითხრა ქალბატონმა, მაგრამ თქვენნაირი ყველა ის პატრიოტი, რომელიც თვლის თავს პატრიოტად, თქვენნაირი რომ იყოს, რასაკვირველია, უკვე დიდი ხანია ქვეყანაში გამოსორდებოდა არსებული მდგომარეობა. მაგრამ სამწუხაროდ ქალბატონო, არის ხალხი, მე ვერ გეტყვით ახლა რომ უმრავლესობა ასეთი ადამიანების, მაგრამ
არიან ადამიანები, რომლებიც სიღარიბეში იმყოფებიან და მათ ურჩევნიათ დღევანდელი დღე იმ მომდევნო 4 წელიწადს. ამიტომ იღებენ დღეს 200 ლარს თუ 400 ლარს გააჩნია რომელი პარტია რამდენ სუხტის და მე 4 წლის განმავლობაში ისევ აგრძელებს ცხოვრებას იმ სიღატაკეში, რომელშიც აქამდე ცხოვრობდა. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია. რაც შეეხება 3%-იან რეიტინგს პატრიოტთა ალიანსს, აქაც ქალბატონს ვეთანხმები. 3%-ზე მეტ პატრიოტი არ არსებობს, რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ხელისუფლებას არ სურს, რომ აჩვენოს თავის დასავლელ ეგრეთ წოდებულ პარტნიორს, რომ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური ძალა და არსებობენ იმ ძალის მომხრეები, რომლებიც ღიად აცხადებენ, რომ პირველ რიგში უნდა ვაწარმოოთ დიალოგი რუსეთთან, აფხაზეთთან, სოხუმთან, ცხინვალთან და ეს არის ამოცანა, რომელიც ჩვენ გარკვეულ წილად სიღარიბიდან გამოგვიყვანს. რატომ? იმიტომ რომ გაიხსნება ეკონომიკური გზა, გაიხსნება ტურისტული გზა, ძალიან ბევრი სფერო იქნება უფრო მეტად გახსნილი ვიდრე არის დღეს და რა თქმა უნდა ამოისუნთქავს ვინ? ამოისუნთქავს ქართველი ხალხი. მაგრამ თუ ამოისუნთქა ქართველმა გლეხმა, რესტორატორმა, იქ სასტუმროების მფლობელმა, ну ესე იგი ეკონომიკაც გაიზარდა თავისებურად, ხო ასეა? მაშინ რა გამოდის? მაშინ ის შემოტენილი თანხა, რომელსაც ძალით გვახოვენ თავს ხშირ შემთხვევაში და გვაძლევენ და ვალად გვადებენ, რომ მე ჩვენ სამომავლოდ მუდმივად ვალში ვიყოთ და ეს მარტო საქართველოს მიმართ არ ხდება, ეს ხდება სხვადასხვა ქვეყნების მიმართ. შეგიძლიათ შეხვიდეთ ინტერნეტში და ეგ ისტორიები წაიგითხოთ. ძირითადად Goldman Sachs-ი მოქმედებს, ეს ბანკინგით არის დაკავებული და ძირითადად ესენი ასრულებენ, მაგრამ ფსევდოლიბერალური სამყარო ამით იძენს სადავეებს სხვადასხვა ქვეყანაზე და სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებზე. ჩვენ ვამბობთ, რომ ამის საშუალებას არ უნდა აძლევდეს ეროვნულად და საღად მოაზროვნე ხელისუფლებამ. არ უნდა აძლევდეს ამის საშუალებას, მაგრამ ჩვენ ასევე ხვდებით, რომ ხელისუფლება არის საკუთარი ფულის მძევალი და ხელისუფლებასთან ერთად მთელი ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა იმ ფულის მძევალი და მარტო პატრიოტთა ალიანსი იბრძვის იმისათვის, რომ ჩვენ რამენაირად გავარღვიოთ ეს ჯადოსნური წრე და გავაღწიოთ ამ წრის გარეთ და იქნება მივაღწიოთ ნორმალურ ურთიერთობის ნორმალიზაციას რუსეთთან, სოხუმთან, ცხინვალთან და რამენაირად ესე ვთქვათ გავზარდოთ ჩვენი შემოსავლები და ჩვენი ეკონომიკა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პარტნიორი, მეგობარი, ისეთი როგორიც არის დასავლეთის ის ქვეყნები, ახლა მე არ დავასახელებ კონკრეტულ ქვეყნებს, დასავლეთის ქვეყნები, რომლებიც მოგვიწოდებენ მუდმივად, რომ ვიყოთ კონფრონტაციაში რუსეთთან. ამ ქვეყნებს და ამ ქვეყნის ლიდერებს უბრალოდ ვეკითხები, თქვენს ქვეყანაში ყველაფერი დალაგებულია? აი ნებისმიერი ამ ქვეყნიდან ნებისმიერი რომელიმე რო განვიხილოთ, პირდაპირ გეტყვით, რომ ნახევარზე მეტი ითხოვს იგივეს, რასაც ვითხოვთ ჩვენ, დამოუკიდებლობას, რეალურ დამოუკიდებლობას. და თუ კი ჩემთვის დღეს რუსეთთან ურთიერთობა უფრო მეტის რამის მომცემია, ვიდრე სხვა რომელიმე ქვეყანასთან, საქართველოს ინტერესებშია, რომ რუსეთთან დაიჭირო ურთიერთობა. ხვალ თუ შეიცვლება ვექტორი და ისევ ჩემი ქვეყნისთვის უფრო დიდი ინტერესი იქნება რომელიმე სხვა ქვეყანასთან ურთიერთობის დაჭერა, უნდა დავიჭირო იმასთან ურთიერთობა. ანალოგიურად მოქმედებს ყველა ქვეყანა. შენ ხარ პატარა სახელმწიფო, არ შეგიძლია არავის გამოუცხადო ომი და მით უმეტეს არ შეგიძლია მოიგერიო რომელიმე ზე სახელმწიფო. ამდენიც გვესმის. ამიტომ, როდესაც შენ ეთანამშრომლები რომელიმე ზე სახელმწიფოს, უნდა ეცადო მაქსიმალურად შენი ქვეყნის ინტერესები დაიცვა. მაქსიმალურად და პირველ რიგში, როდესაც ჩავდივართ მოსკოვში საქართველოს ინტერესებს ვიცავთ და საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე ვსაუბრობთ, როდესაც ჩავდივართ ვაშინგტონში ან ბრიუსელში, იქაც საქართველოს ინტერესების დაცვიდან გამომდინარე ვსაუბრობთ. ვერავინ ვერ გვეთქვის იმას, რომ სადმე ან საკუთარი ინტერესები დავიცავით, ან პირველ რიგში იმ ქვეყნის ინტერესების დაცვაზე ვიწყებთ საუბარს. არა, მაგრამ ისეს კარგად გვესმის,
სადაც საქართველოს ინტერესები უნდა იყოს დაცული, იქ უნდა იყოს დაცული იმ ქვეყნის ინტერესებიც, ვისთანაც ვიწყებთ თანამშრომლობას. დღეს ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ უნდა განვალაგოთ ჩვენს ტერიტორიაზე სამხედრო ბაზები. ეგ სულ გვესმის ლიბერალისტული ტელევიზიებიდან, სულ გვესმის ამ პრო დასავლური პარტიებიდან ეს მესიჯი ხალხმა პირდაპირ განაცხადა რუსეთმა. და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება არ დაეთანხმო რუსეთს? რუსეთი გეუბნება, თქვენ თუ განალაგებთ თქვენს ტერიტორიაზე იმ საზენიტო დანადგარებს, რომელსაც ექნება საშუალება ჩამოაგდოს ჩემი მხრიდან გასროლილი, თავდასხმისთვის გასროლილი თუნდაც რაკეტა. ესე იგი, ჩემი ამოცანა იქნება პირველ რიგში გავანადგურო ეს ბაზები, რომელიც თქვენს ტერიტორიაზე არის განლაგებული, და მერე უკვე იმ პოტენციალურ მოწინააღმდეგეს, ესე ვთქვათ, მივხედო. პირდაპირ გეუბნებიან და ამატებენ, ამის გაკეთება არ გვინდა. ჩვენ არ გვინდა დავიწყოთ პირდაპირ საქართველოს დაბომბვა, იმიტომ რომ მოგვიწევს ამის გაკეთება და ნუ აკეთებთ ამას. ჩვენ გვჭირდება სამეზობლოში, ჩვენ გვჭირდება გარანტიები, რომ მათი ტერიტორიიდან ჩვენ არაფერი არ დაგვემუქრება. შეიძლება რომ არ დაეთანხმო, შეიძლება ამაზე მუდმივად ისაუბრო, რომ არა, ჩვენი ტერიტორია უნდა დაგემუქროს, იმიტომ რომ ასე სურს დასავლელ პარტნიორებს და მერე შენ თუ დამადუღებ, მათ ხო ვერაფერს ვერ დააკლებ, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ შევეწირებით და ეს გვინდა ჩვენ ზუსტად. ეს ხო აბსურდია. თუ საქართველო არ იარსებებს, თუ საქართველოში ქართველი აღარ იარსებებს, ტერიტორია არავის არ ჭირდება. თუ აქ მერე დასავლეთს აზრად მოუვარო, დაასახლოს ირანელი, თურქი, არაბი, არ ვიცი, სხვა რომელიმე კიდე ნაციონალობის ხალხი, ჩვენ ეს რაში გვადარდებს, ან რაში უნდა გვადარდებდეს? ამოცანა არის ჩვენი ქვეყნის შენარჩუნება, ჩვენი ხალხის, ანუ სახელმწიფოს შენარჩუნება. სახელმწიფო ხო არ არის ტერიტორია? სახელმწიფო არის ხალხი, რომელიც ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე. ამის შენარჩუნებაზე ვფიქრობ ჩვენ და ვცდილობ დავალაგოთ ურთიერთობა და მუდმივი ეს კონფრონტაცია რუსებთან მხოლოდ და მხოლოდ გვაზარალებს, როგორც ეკონომიკურად, ასევე გვიქმნის უამრავ საფრთხეს. და დღეს ვისაც ეს არ ესმის და მე თქვენ გარწმუნებ, რეგიონებში ხო ჩვენ ჩავდივართ, ვესაუბრებით ხალხს. ყველა ნაცმოზრაობის ზოგიერთი წევრიც კი ამბობს, კი, რა თქმა უნდა, ამის გაკეთება აუცილებელია. ყველა გვეთანხმება. ეხლა თქვენ გინდა თქვათ, რომ 3% ცხოვრობს ქვეყანაში, რომელიც ამ გეს მხარს უჭერს? რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავის დასავლელი პარტნიორების წინაშე არ უნდა აღმოჩნდეს უხერხო მდგომარეობაში, როდესაც მას ეტყვიან, რომ ჩვენ მილიარდებს ვხარჯავდით ამდენი წლის განმავლობაში, რომ ასეთი პოლიტიკური ძალა მოგესპოთ, როგორ აღმოჩნდა, რომ მაინც სოცხლები არიან და ვითომ ეს ამპლუმარეობას საპარლამენტო არჩევნებზე გაყალბებული ოქმები, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პატრიოტთა ალიანსის ხმების ხარჯზე რომ შევიდნენ პარლამენტში. ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ, ეს ძალიან კარგად იცის საზოგადოებამ და ჩვენმა მოსახლეობამ, და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან იმედი მაქვს უпростоრეთ, რომ სამართლიან გარემოში ჩატარდება 2 ოქტომბერს არჩევნები. ზარია ეთერში, მე ვესალმები მაყურებელს, საღამომშვიდობის, გამარჯობა. საღამომშვიდობის, საღამომშვიდობის, გისმენთ. ინფორმაცია იყო, რომ რაღაცა გარკვეული კატეგორია წრთნების და დასრულდაო ამ ნატოს რაღაცა ის და რა ქვია ვალდებულებები გაწერილი, ხო, და სხვა კიდე რამე ის და აქ ვალდებულება, რომ მოარდაო რა ეს წრთმები და ადრეც ხო ჩაუტარებიათ და გავიდნენ ქვეყნიდან, არ შეიძლება? რვაზე ნავთზე დამცვარზე თუ იმაზე ცეცხლზე ნავთს რვას ხავენ, ამ 30 წელიას ლომია ამ ქვეყანაში და ამასთან თამაში და ყუმრობა ჩვენ არ გვეხუმრება, ბატონებო, ცხოვრობთ ამ ქვეყანაში და გვანერვიულებს ესაც, გვაღერვებს ძალიან, გავწყდა მთელი ქვეყანა და ხელიდან გამოგვეცალა რა სახელმწიფო. ეხლა კიდევ სამწუხაროდ ამ კოვიდიდან იმდენი ხალხი იხოცება, აი რა ვიყონოთ, რომ ამ დაღუპული ხალხის ხმები ოცნებამ თვითონ არ ჩააგდოს თავის სასარგებლოდ ყუთში და არ მიიწეროს და ზოგი ნაციონალებს არ გადაუნაწილოს.
აი ეს გაყალბებით რომ იყვებიან ვეღაცედავენ რომ ის 3000 კაცი აღარ მოეწებნება რომ უბნებში წარმომადგენელი დააკომპლექტოს და პარტიად ვერ შედგა და ვერ წვები და ეს გამწარებული ხალხი ამათ აგრეთვე ლათაიას უნდა უყურებდეთ კაცო მე აყალბებენ პატრიოტების საზიანოდ და გამწარებულები ჩხალებში რომ ვთქვათ ნაციონალები მიტინგებს მართავენ მუსლიმ ჯიხს იწვევენ მიტინგებზე უყურებ თითოროლა კაცმერე ფულებს როგორც უქმნიან რო გამოყავთ და ასე გამწარებულ დღეში და გააუბედურებულ ქვეყანაში მცხოვრები ხალხი ამას უყურებ ამას უნდათ რევოლუცია ხალხო გასაგებია არაფერი ამასთან არ გამოდის ხო ბედა გასაგებია დიდი მადლობა ქალბატონ ზარისთვის გმადლობთ ჩვენ ხომ ხედავთ ბატონო გიორგი როგორ არის მოსახლეობა განაწყენებული ქართულ ოცნებაზე ნაციონალურ მოძრაობაზე მე მინდა აუცილებლად დავსვაკითხვა უფასო სასადილოებზე იმიტომ რომ ძალიან რთული მდგომარეობა გვაქვს ჩვენ როგორც ჩვენს დედაქალაქში ასევე სრულიად საქართველოს მასშტაბით აი მაგალითად არსებობს მრავალშვილიანი ოჯახი მოდით თქვათ მაგალითი ცხოვრობს დედა ხუთ შვილთან ერთად და მიდის სოციალურ სასადილოში და იქიდან მოდის ასეთი პასუხით შენ ერთი და ორი წლის ბავშვზე პური არ გერგება და პურთან ერთად საკვებსაც ვერ მიიღებ რას ნიშნავს ეს ბატონო გიორგი იმ ერთი და ორი წლის ბავშვს კვება არ ჭირდება ნათია მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს ანუ მე კი ვიცი რას ნიშნავს მაგრამ თქვენ რომ მე მეკითხები თქვათ ეს ხომ დანაშაულია ეს რასთან საერთოდ საქმე ეგ არ არის მხოლოდ დანაშაული ეს არის პირდაპირ შემიძლია გითხრათ რომ ეს არის კრიმინალი უშუალოდ ბავშვების წინაშე იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ბავშვებზე და ახალგაზრდა მოსახლეობაზე, რატომ რომ მათ ჭირდებათ ის საკვები ელემენტები, რომლებიც ზრდაში უწყობს ხელს. ანუ ჩვენ თუ გვინდა ჯანმრთელი ერი და რასაკვირველია გვინდა. ჩვენ გვინდა, შეიძლება ხელისუფლებას არ უნდა აროც. ჩვენ გვინდა და ჩვენ თუ გვინდა ჯანმრთელი ერი, რასაკვირველია ისეთი არამხოლოდ პური, არამედ პურთან ერთად მრავალშვილიან ოჯახები იქნება ეს თუ სოციალურად დაუცველი რომელიმე სხვა თქვათ ოჯახი, მაგრამ სადაც არის პატარა ბავშვი და მოზარდი. რასაკვირველია პურთან ერთად უნდა ვაძლიოთ ისეთი ვიტამინებიც უნდა მივცეთ, რომ მას მის ორგანიზმს ჭირდება და ზრდაში რაც შეუწყობს ხელს. ეს არის ვალდებულება სახელმწიფოსე. და იმის თქმა რომ ერთი წლის და ორი წლის ბავშვს არ ეკუთვნის პური, ნუ მე ამაზე პასუხს ვერ გავცემ, ეს საერთოდ არის ნონსენსი. ჩემთვის პირადად არის ნონსენსი. თუ ამას ვინმე ამბობს და არ ვიცი ახლა ღიად მე არ ამგონია ან კამერაზე ვინმე ისაუბროს ამაზე. მე ფიქრობ რომ ეს უბრალოდ უშუალოდ მრავალშვილიანი ოჯახის დედას უთხრეს, მაგრამ თქვენ რომ ახლა მიხვიდეთ თქვენი გადაცემით არავინ არ დაადასტურებს იმას, რომ ჩვენ არ ვაძლევთ და დაიხურება. რა თქმა უნდა, იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც ჩვენს ეთერში ჯადოსნური ყუთის პროექტი მიდიოდა, იქაც გვითხრეს ჩვენ მრავალშვილიანმა დედებმა, რომ კი, იყო ასეთი ფაქტები. ზარია ეთერში, მე ვესალმები მაყურებელს აღამო მშვიდობის გამარჯობა გისმენთ. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ ისაუბრეთ. ხუთი წლიდან ვარ ქრონიკული ავადმყოფი. მქონდა მეორე ჯგუფის ინვალიდობა. როგორც კი გამიხდა საპენსიო ასაკი, იმ წუთში მომიხსნეს იმ ჯგუფი. და რამოდენიმე ხნის წინ ვიღებდი ჩვეულებრივად პენსიას, პენსიაზე დანამატ 70 ლარს და ერთი თვის წინ მომიხსნეს აი 70 ლარი და გამაგებინეთ რა შეა საქმე საერთოდ ქრონიკულ ავადმყოფს არც გამოუჯათებელი ვარ პირიქით წამლებში მიმდის არანორმალურად მე ძალიან ბევრი თანხა დიდი მადლობა სწორედ ამ სოციალურ სამართლობაზე ვსაუბრობ ჩვენ ქალბატონ რომ ადამიანებს ეხსნებათ ის დახმარებები რითიც ისინი აყიდულობენ მედიკამენტებს და მათ სასიცოცხლოდ სჭირდებათ ის 60 და 70 ლარი მომდევნო მაყურებელი ყოველს კლავ პირდაპირ ეთერში შემოვიყვანოთ გამარჯობა საღამო მშვიდობის მოგესალმებით აიხლა მიმართავ მე ხალხს. მიუგდეთ ეს სოციალური დახმარება რო იყიდებით საერთოდ და საქართველოს ხელით. მიუგდეთ ეს სოციალური დახმარება და პატრიოტთა ალიანსს მიეცით ხმარი. აი ეს გადახარებთ თქვენ მერე ხალხო. გაიგეთ ქართული არ გინდათ ეს ორი წელს მოიწმინეთ რა. და მიუგდეთ ვაფშე ეს სოციალური. მე მიუგდე უკვე აღარ მჭირდება. ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა.
გასაგებია ძალიან დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის, ძალიან დიდი მადლობა გისმენთ ბატონ გიორგი პირველი ზარიდან რომ დავიწყე. კი ბატონო, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩემთვის სრულიად გაუგებარია, რატო შეიძლება ჩაეთვალოს ადამიანს შემოსავალში ის რაც მას ისედაც ეკუთვნის. ჩვენ ვიცით, რომ ყოველ წელს პენსიონერების რაოდენობა ერთის მხრივ სადღაცას თქვა თუ მოაკლდება, სადღაცას ივსება და მოსალოდნელი შევსება რო გველოდება, ეს კარგად ვიცით, ხო? ანუ ამას საქსტატი მუდმივად აკონტროლებს. ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ გვეყოლება მაგალითად 100,000-ით მეტი პენსიონერი მომდევნო წელს, სიტყვაზე ვამბობ. და თუ კი არის ინვალიდი, მითუმეტეს მეორე ჯგუფის ინვალიდი, მას ხო არაფერი არ ეშველება თუნდაც ერთი წლის შემდეგ, ხო? ანუ სწორად ბრძანა ქალბატონმა, ხო? ის ხო არ გამოჯამრთელდა, ხო ისევ ინვალიდად რჩება. ინვალიდების დახმარება, ცალკე დახმარება, რომელიც გათვალისწინებულია ბიუჯეტში, საპენსიო ასაკით რაც ეკუთვნის, ისიც გათვალისწინებულია. რატო თვლიან, რომ საპენსიო რადგან მოუწია, უნდა მოეხსნას ინვალიდობის დახმარება და თუ სანამ არ მიახსნებს საპენსიო ასაკს, მანამდე შეიძლება ინვალიდის დახმარებას იღებდეს. ორი სხვადასხვა თემა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ერთია, რაც ეკუთვნის სახელმწიფოს მხრიდან, ან დამსახურებიდან გამომდინარე, თქვათ, 20 წელი თუ 30 წელი მუშაობდა სადღაც და დააგროვა ფონდში ეს ფული, საპენსიო ფონდში. ან უბრალოდ ეკუთვნის ის მცირე პენსია, თუ არ უმუშავი არსად და მითუმეტეს თუ არის ინვალიდი და არის დიდი ხანი, რა თქმა უნდა, ვერ იმუშავებდა, სახელმწიფო ვალდებულია, რომ პენსიაც უხადოს და ვალდებულია, რომ ინვალიდობის დახმარება გასცეს, იმიტომ რომ ადამიანის ცხოვრებაში პოზიტივისკენ არაფერი არ შეცვლილა. მითუმეტეს ჩვენ ვსაუბრობთ ხალხო არა ისეთ პენსიაზე, რომელიც არის, თქვა, $400 ან $500, არამედ პენსიაზე, რომელიც შეიძლება იყოს 160 ლარიდან, ხო, 160 ლარი პლუს დახმარება 60 ლარი, რომელსაც თუ 70 ლარი, რომელიც ეძლეოდა ამ ქალბატონს ინვალიდებიდან გამომდინარე. ეს არის 70 ლარი, ხო, ანუ 160 პლუს 70 230 ლარად ნეტ რა უნდა ეყიდა აქამდე, რომ დღეს შენ 70 ლარს უხსნი და ამბობ, რომ არა 160 იმყოფინე. Ну, თქვენ ხომ გესმით, რომ ეს არის ყველაზე დიდი აბსურდი. განა ფული არა გვაქვს. აი პირდაპირ გეუბნებით, განა ფულს ვერ შეულობს სახელმწიფო. იმ ვალებს, რომელსაც იდებს. ეხლა ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ქალაქ თბილისზე, მაგალითად, რა. ქალაქ თბილისი რასაკვირველია, ჭირდება სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა ინფრასტრუქტურაში. გაწყვეტინებთ 4 წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე და მე აუცილებლად მინდა დაგისვათ ეს კითხვა. თქვენი გამარჯვების შემთხვევაში ძალიან სწრაფად გავიდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა ვერ მოვასწარი თქვენთან და აუცილებლად ვპირდები ჩვენს მაყურებელს, რომ სოციალურ თემატიკას იმედი მაქვს კიდევ ერთხელ ეწვევა ბატონი გიორგი სტუმრად. ბატონ გიორგი, თქვენი გამარჯვების შემთხვევაში პრიორიტეტს ანიჭებთ მშენებლობას, წვანებას, სოციალურ პროგრამას, მშენებლობას თუ სკვერების მოწესრიგებას? ანუ რა არის თქვენი პრიორიტეტი, როგორც გამარჯვების შემთხვევაში ქალაქ თბილისის მერის? არ მინდა რომ ეხლა მაყურებელმა იფიქროს, რომ რადგან თქვენ გადაცემაში ვართ, თითქოს შეთანხმებულად სოციალურ თემას ავირჩევთ. არა, რა თქმა უნდა, ამას ლოგიკური ახსნა აქვს. დიახ. აუცილებელია მივაქციოთ ყურადღება, თქვათ, მაღალსართულიან კორპუსებს, მითუმეტეს თუ კი ის შენდება სადმე ძველუბანში, რომლის თვითონ სიძველის შენარჩუნება არის საჭირო. აუცილებელია სხვა ინფრასტრუქტურულ რომელიმე მიმართულებას მივაქციოთ ყურადღება. ესეც აუცილებელია, მაგრამ პრიორიტეტი, თქვენ მკითხეთ პრიორიტეტზე. რა საკვირველია, თუ ქალაქში გვეყოლება მოქალაქე ან ადამიანი, რომელიც იქეკება ნაგავში და ეძებს საჭმელს, რა საკვირველია, პრიორიტეტი არის ის ადამიანი. ყოველთვის ყველგან სახელმწიფოში, ნორმალურ სახელმწიფოში, სოფლიოში ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში პრიორიტეტი ყოველთვის არის ადამიანი. არ არის მხოლოდ საუბარი ქალაქზე, აქ საუბარი არის მთლიანად ქვეყანაზე. თბილისის ქალაქში, ასევე როგორც სხვა დანარჩენ ქალაქში და მთლიანად საქართველოში, პრიორიტეტი ყოველთვის უნდა იყოს ადამიანი. მე მომწონს გამწვანებული ქუჩები, მე მომწონს, ვთქვათ, რეაბილიტირებული ძღლისმილები, ასევე გზები, ეს ყველაფერი ძალიან კარგია.
მაგრამ თუ ამოწყდა ქართველი მოსახლეობა, თუ შიმშილის სიღატაკის ზღვარს ქვევით ცხოვრობს 800,000-ზე მეტი და დღეს მე ვარაუდობ, რომ უკვე მილიონს გადაცდა, იმიტომ რომ პანდემიამდე მოპოვებული სტატისტიკა, ვფიქრობ, რომ უკვე მილიონს გადაცდა, რა თქმა უნდა, ჩვენი პირველი, ანუ პირველადი ამოცანა რაც არის დღეს, ეს არის ადამიანების გადარჩენა, ფიზიკური გადარჩენა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, პანდემიაზე არ მიდის საუბარი. ეს კიდე ცალკე პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში და მთლიანად მსოფლიოში. საუბარი მიდის ელემენტარულ რამეზე, საკვებზე, ხალხნო. ბავშვები, ანუ 200,000, ახლა სტატისტიკაა ხო ეს ფაქტიურად, 200,000-ზე მეტი ბავშვი შიმშილობს. რას ნიშნავს შიმშილი? უნდა გესმოდეთ, მეგობრებო, რომ შიმშილი არ არის მხოლოდ და მხოლოდ, როდესაც საერთოდ არაფერი არ უჭამია ბავშვს. აი თუნდაც ფასოვანი კვება, რომისგანაც ძალიან ბევრი დაავადება. პურის საშუალება, პურის და შეიძლება თქვათ რამე სხვა საკვები კონდეს ბავშვს, მაგრამ ის აუცილებელი ვიტამინი, რომელიც მის ორგანიზმს ჭირდება ზრდისთვის, რომ გაიზარდოს ნორმალური და ჯანმრთელი, ის ვიტამინი არ ექნება და ჩათვალეთ, რომ უკვე იმ ზღვარს ქვევით აღმოჩნდა ის ოჯახი და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არაჯანმრთელ თაობას მივიღებთ. არაჯანმრთელი თაობა, ერთი თაობა, მეორე, მესამე და აღარ არის მერე ქართველი. საქართველო გაქრება უბრალოდ პოლიტიკური და თუნდაც ფიზიკური რუკიდან და დარჩა მარტო ადგილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გმადლობთ საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენებთ, თბილისის მერობის კანდიდატი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან მე-9 მოწვევის პარლამენტის წევრი ბატონი გიორგი ლომია იყო. მე წარმატებებს გისურვებთ ბატონო გიორგი, დიდი მადლობა.